ბის მქონე პირების და ფსიქიკური ჯანმრთელების მქონე პირების მშობლების სპეციალისტები და თერაპისტები ახლა არიან ჯანდაცვის სამინისტროს შენობის წინ მიხეილ სარჯულაძესთან მათ სათქმელი დაუბრავდა ძალიან ბევრი თუმცა ახლა ყველას ერთი იდეა ერთიანებს რომ საქართველო იმსახურებს ევროპულ გზას და თუ ხელისუფლება ამას არ შეისმენს ამ შემთხვევაში ძალიან დიდი საფრთხის ქვეშ ჩავარდებიან სწორედ ეს ადამიანები რომელთა ჯანმრთელობაზე ყველაზე კარგად სწორედ ევროკავშირის ქვეყნებში ზრუნავენ. სწორედ ამიტომ აქ სიმბოლურად თქვენ ხედავთ, რომ აქციის მონაწილეებს, მშობლებს და თერაპისტებს მოტანილი აქვთ თოჯინები, რომლებიც პირი აქვს თოჯინებს აკრული. ეს არის სიმბოლო იმისა, რომ ამ ბავშვების და ამ პირების ხმა ყველაზე კარგად ესმის სწორედ ევროპაში, თუმცა საქართველოს ხელისუფლების ქმედებები და შეჩერებული გზა ევროპისკენ სწორედ სწირავს ამ ადამიანებს შესაფერისი და შესაბამისი ჯანმრთელობის და ჯანდაცვის სერვისების მიღებისთვის. მოგესალმებით, თქვენ მშობელი ხართ. მოგვიყევით, რას ნიშნავს სიმბოლურად მოიტანილი გაქვთ აქ თოჯინები და რას ითხოვთ, რატომ გადაწყვიტეთ დღეს გამოსვლა ერთად შეკრება და ჯანდაცვის სამინისტროს წინ აქციის გამართვა? მოგესალმებით, თოჯინებს სიმბოლურად პირი აქვთ ამოკერილი, ისე როგორც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს ამ ქვეყანაში. და ის მომსახურებები, რაც აქვთ დღეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს და ისიც არასაკმარისი, ფიზიკურად ვერ ჩამოუთვლი ხა რამდენი საჭიროებებია, ყველაფერი მოღწეული აქამდე ევროკავშირის და ამერიკის მხარდაჭერით. და ამერიკის ეხლა ვართ იმ საფრთხის წინაშე, რომ ყველაფერი რაც გვაქვს, ხვალ შეიძლება აღარ ქონდეთ ჩვენ შვილებს ისედაც არასაკმარისი სერვისები, რომელიც ფაქტობრივად ვერ პასუხობს ვერანაირ საჭიროებებს და თან განსაკუთრებით რეგიონებში ისედაც არ მიუწვდებათ ხელი არაფერზე და ნაბიჯ-ნაბიჯ მივდიოდით იქითკენ, რომ ეს ყველაფერი უნდა მოწესრიგებულიყო და ეტაპობრივად ამისთვის ვემზადებოდით. ანუ 1000-ნაირი კონტრიბუცია გვაქვს ჩადებული, თუ სტრატეგიული მიმართულებით, თუ სამოქმედო გეგმა. მილიონ ადვოკატირების პროცესში ვარ ჩართულები და სამუშაო პროცესებში. რა თქმა უნდა, და ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს ჩვენი წარსული გამოცდილება, როდესაც შეზღუდული შესაძლებლობა მართლა არ არსებობდა, იმიტომ რომ გამოკეტილები იყვნენ ინსტიტუციებში და ჩვენი შვილების მომავალი ეს იქნება. აქ თუ ჩვენ ამას დაუშვებთ, რომ შეწყდეს ჩვენი ევროატლანტიკურ სივრცეში ინტეგრაცია, რა ვიცი. მშობლებს ეშინიათ და დგანან იმ საშიშროების წინაშე, რომ თუ ხელისუფლებას ეს ქმედებები და შეწყვეტილი ურთიერთობები დასავლეთთან გაუვა და ქართველი ხალხი ამ შემთხვევაში უნდა დადგეს მყარად, რადგანაც ამ შემთხვევაში ჯანმრთელობის პრობლემები შეექმნებათ ქვეყანაში ადამიანებს, რადგანაც სწორედ ძალიან ბევრი სამედიცინო დახმარებას იღებენ ეს ადამიანები ევროკავშირისგან და ამერიკისგან. ჩვენ თერაპევტ სპეციალისტ გავესაუბრებით, თქვენც ანალოგიურად პირ ამოკერილი თოჯინა გყავთ აქციაზე მოყვანილი, რატომ და რას ითხოვთ, რა საფრთხის წინაშე დგას ახლა ადამიანების ჯანმრთელობა ჩვენს ქვეყანაში? მოგესალმებით, მე აქ წარმოვადგენ არა ერთი ტიპის სპეციალისტებს, არამედ მე ვდგავარ ახლა აქ ხელის სპეციალისტების, ოკუპაციური თერაპევტების, ენისა და მეტყველების თერაპევტების, ფსიქოლოგების, ფიზიკური თერაპევტების სახელით. ჩვენ ყველანი თუ კი დღეს რამეს მივახციეთ, ეს არის ძალიან დიდი წვლილი დევს ამაში, როგორც ევროპული, ასევე ამერიკული, პირდაპირ გზით. ეს არის ერთადერთი გზა, სადაც ჩვენ შეგვიძლია გავიღრმავოთ ცოდნა, სადაც სამეცნიერო სიახლეები იქნება და სწორედ იმიტომ აქვს თოჯინებს ახლა პირი აგრული, რომ ყველაზე ხმამაღლა და თავისუფლად შეშემოდა განსაკუთრებული საჭიროების პირების ხმა ისმის ევროპაში. ეს ხმა არ ისმის სამწუხაროდ რუსეთში და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენი სპეციალისტებისათვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ჩვენი სპეციალისტები დღეს დგანან იმ საფრთხის წინაშე, რომ თუ კი აქამდე მოვედით, ვეღარ წავიდეთ შორს, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება მუდმივად ურთიერთობა იმისათვის, რომ უწყვეტი ცოდნა არის, სამეცნიერო ცოდნა. ყოველ გარდა არსებობს მედიკამენტების, სერვისების შეჩერების საფრთხე. სერვისების შეჩერების საფრთხე, ნახეთ, მოდი ესე შევხედოთ. დღესდღეობით ბევრი სერვისი ფინანსდება სახელმწიფოს მხრიდან, მაგრამ
ეს სერვისები არ იარსებებდა, რომ არ ყოფილიყო სწორედ განათლების ხელმისაწვდომობა ევროპული და ამერიკული. ეს ერთი. მეორე, ძალიან ბევრი სერვისი არსებობდა უცხოეთის, ევროპისა და ამერიკის დონორობით. და მესამე და ყველაზე მნიშვნელოვანი, დღესდღეობით სპეციალისტების განდინების საფრთხე არის ძალიან მაღალი, იმიტომ რომ თუ არ შეიქმნება შესაბამისი პირობები, პირდაპირ გეტყვით, რომ ის სპეციალისტები, რომლებსაც ევროპული და ამერიკული განათლება აქვს, რატომ გარჩერდებიან ჩვენ ქვეყანაში და არ წავლენ სხვაგან, სადაც უკეთეს პირობებს შესთავაზებს სახელმწიფო. ამის გარდა ძალიან მნიშვნელოვანია გვესმოდეს, რომ დღესდღეობით ორი საკითხი დგას ძალიან მწვავედ. სერვისები არ არის მრავალფეროვანი და პლუს ამას, გარდა იმისა, რომ სერვისები არ არის მრავალფეროვანი, ძალიან გვიჭირს ხარისხის შენარჩუნება, იმიტომ რომ არც ერთი ჩემ ზემოჩამოთვლილი პროფესია დღესდღეობით საქართველოში არ რეგულირდება. ანუ კანონის წინაშე შეიძლება ნებისმიერმა დაიქვას სახელი ქცევის სპეციალისტს. ამ რეგულაციებშიც მნიშვნელოვანია სახელმწიფოს მონაწილეობა და ხშირად აი ამ კანონების შექმნაშიც კი ევროპელი დონორები ძალიან აქტიურად გვეხმარებოდნენ, რის იმედის დღესდღეობით ჩვენ აღარ აქვს. ძალიან დიდი მადლობა, როგორც მოისმინეთ, ხება იმედი იმისა, რომ ჩვენი ევროპელი დონორები იმ ინვესტიციებს ჩადებენ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების განვითარებაში, მკურნალობასა თუ ცოდნის მიღებაში, რასაც აქამდე აღწევდნენ, ამიტომ ახლა საქართველოს ხელისუფლებამ როგორმე უნდა დაიხიოს. უკან თქვენ თუ გაქვთ რაიმე მოთხოვნა კონკრეტულად მიხეილ სარჯულასაც, რომელიც სავარაუდოდ არის ხელმომწერი იმ გადაწყვეტილებების, რასაც მთავრობა იღებს. მიხეილ სარჯულაძეს არმა ყველაზე დიდი მოთხოვნა, სანამ ის დაინიშნებოდა ჯანდაცვის მინისტრთან, ზუსტად წინა დღით შევხვდით აუტიზმის მქონე ბავშვების მშობლები და ველაპარაკეთ, რომ რამდენად მნიშვნელოვანია 18 წლის შემდეგ ამ ადამიანების სერვისების გაგრძელება, იმიტომ რომ 18 წელი რო უსრულდება შეშლილ ადამიანს, მისთვის თავდება სკოლა, თავდება სერვისები, პენსია, რომელიც არის 420 ლარი, ხდება 18 წლის შემდეგ 170 ლარი, აბსოლუტურად არაფრის გარეშე არჩება ეს ადამიანები. ახლა რა საფრთხის წინაშე? აი, ახლა იმ საფრთხის წინაშე ვარ, რომ ევროპა ჩვენთვის იყო იმის გარანტი, რომ ხმა ამოგვეღო, გვებრძოლა. მართალია, ეს ბრძოლა ჩვენი ჯანმრთელობის ფასად ჯდებოდა, მაგრამ ჯანდაბას ვიბრძოლებთ, შევწიდავ ჯანმრთელობას, მაგრამ ახლა უკვე ესეც აღარა გვაქვს ჩვენ, ესეც აღარ გვაქვს, იმიტომ რომ ბრძოლას აღარ ექნება აღარანაირი აზრი, თუ კი ევროპა არ იქნება ჩვენს გვერდით და თუ კი ევროპაში ჩვენ არ შევა და აუცილებლად წავლენ ესენი აქ და ამათ წაიყვანენ იცით ვინ? აი ის თაობა, ჯეზი თაობა, რომელიც ისე გამოჩნდა როგორც გვირაბის ბოლოს სინათლე, აი ზუსტად ეს თაობა დაამთავრებს ამათ და რა თქმა უნდა ჩვენ ვიქნებით მათ გვერდით. დიდი მადლობა მშობლებს, აქ მოყვანილი ყავთ ბავშვები, თქვენ ხედავთ ახლა ტაშს უკრავენ მშობლები, მათი მთავარი სათქმელი არის ის, რომ მათი შვილების ჯანმრთელობა და ნათელი მომავალი არის ევროკავშირში და ამას არ დაუთმობენ საქართველოს ხელისუფლებას ამ კეთილდღეობას. მადლობა გვანცა. ჯანდაცვის სამინისტროსთან აქცია იყო, ჩვენი ჟურნალისტი სწორედ სარჯულაძის უწყების მიმდებარე ტერიტორიიდან გვერთვებოდა ახლა პირდაპირ.